გორსა და ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე სოფლებში საქართველო-რუსეთის ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით ღონისძიებები მიმდინარეობს გორის საკათედრო ტაძარში სამთავისისა და გორის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ საღმრთო ლიტურგია აღავლინა. წირვას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისა და ოპოზიციური პარტიების ლიდერების გარდა 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაღუპულთა ოჯახის წევრები და ნათესავები ესწრებოდნენ. წირვის დასრულების შემდეგ მეუფე ანდრიამ იქადაგა და განაცხადა, რომ იმედი აქვს მალე მოხდება ქვეყნის დამთლიანება და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება. თმერთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს და დაიხადეს მათი სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი წირვა აღავლინა, ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ესაიამ. ნიქოში იმყოფებიან საქართველოს პარლამენტის წევრები, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. საგანგებო ღონისძიება დაიმართა შინდიში, რომელიც ოკუპანტებთან უთანასწორო ბრძოლაში დაღუპულ 17 ქართველ ჯარისკაცს მიეძღვნა. ყველა ადამიანი, ვინც შეეწირა სამშობლოს თლიანობას, ის არის გმირი და მათი სახელი დაუვეწყარია. ასეთი ადამიანები, რომ არ ყოფილიყვნენ, არ იყვნენ და შემდგომში კიდე თუ არ იქნებიან, საქართველო ვერ იარსებებს. ჩემი შვილი ონისე დოიჯაშვილი იბრძოდა წინოში, რუსეთის დაბომბვის შედეგად დაიღუპა. შვილს რო დედა დაკარგავს, იმის ცხოვრება აღარ არის ბედნიერი ცხოვრება. მაგრამ მაინც ბედნიერი ვარო, გმირის სახელი ჰქვია და გმირია დღესდღეობით. ყოველ წელს 4 წლის განმავლობაში აღვნიშნავთ ამ დღეს და აი დღეს მეუფე ანდრიამ გადაიხადა მათი სულების მოსახსენებლად პანაშვიდი. დღეს კიდევ დაგეგმილია რამოდენიმე ღონისძიება. ეს არის შინდიში იმ ბიჭების მემორიალთან, რომლებიც იქ დაიღუპნენ და ასევე იგეგმება სანთლების ანთება ქალაქში.